მინდაშემო გავავაზოთ წრის მომზადების ერთ-ერთი ჩემებული რეცეპტი. ეს გახლავთ კალიფორნიული წერი. ასეთი ჯიში არსებობს. ავიღე თავიდან და დავამარილე სვანური მარილით. ცოტა პირპილი გამოვიყენე. ფასში მოვათავსე და ძმრითაც ცოტათი მოვნამე. ქონდა დაახლოებით 6 საათი მაცივარში. შემდეგ ასე ღუმელში დავაწყე მიყოლებით, ლამაზად. ცოტათი გადაუსვი მაიონეზი ფუნჯით და დაახლოებით 15 წუთში ასეთი სახე მიიღეს. გირჩევდით ამ განსაკუთრებულად გემრიელ საჭმელთან ერთად მიგეყოლებინათ ჩვენებური ქართული ღვინოები, როგორიც არის წინანდალი, ნაფარეული, ქაწითელი. თეთრი ღვინო გვხვდება ძირითადად. დროებით.